Otaberişvili. Bicycles for two, broken hearted jubilee. Parachutes, army boots, sleeping bags for two, sentimental jamboree. Shop window wide, why so dark in the room? Candlesticks, building me something old and new. Memories for you and me. Ჩემო ჟიურის ხო შეაფასოს 20 ნამღერი. ბატონო ნიკოლოს. აჩიკო, მე განსაკუთრებით მომწონს ეს სიმღერა და ალბათ ვინც არ იცის, ეს არის საოცარი შინაარსის მატარებელი სიმღერა იმ ნივთებზე, რომელსაც უწოდებენ ჯარც, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ის ნივთები, რომელიც ესოდენ ძვირფასია ჩვენთვის. და ეს არის მთელი სიმღერა აი ამ რაღაც საოცარ ნოსტალგიაზე და ძალიან სენტიმენტალურია. ეს არ არის რომანტიკული სიმღერა ნამდვილად, ეს არის სენტიმენტალური და სენტიმენტი არის გრძნობა, რომელიც ამ ასაკში ყველას ცხვენია, რომ გამოავლინოს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან რთულიც არის. და ოთო, იცი რატო ახერხებ ამას? იმიტომ რომ თვითონ შენ წერ მუსიკას. შენ თვითონ იცი რა არის შენი შექმნილი სიმღერის ფასი. და ეს რაღაცაი ბარდები, რასაც აკეთებდნენ, ხო? ეს სულისკვეთება იყო ხე შენ ნამღერში და მე ამითი, რა თქმა უნდა, მომეწონა შენი გამოსვლა და საერთოდ ვფიქრობ, ისე მომწონს ყველაფერი, რომ ხო არ გავგიმდიდე, ხო არ დავკარგე ობიექტურობის შეგრძნება. ქალბატონ ნინოს უსმენთ. მე.
კარგი. ოთო, მე რაღაცა თავს დამნაშავედ გგზნობ, რომ მე მგონია, რომ მე მოგაწებე ეს რომანტიკოსის იარდი, ხუბრობით რა თქმა უნდა. ეხა ნახე რთული სიტყვები გითხრა კიდე რომანტიკოსის ადარხარ. მე ნიკას ცოტა მინდა დავამატო ნიკას სიტყვებს, არ შევედავო, დავამატო. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მაკარტნი მე სიმღერა დაწერა ბიტლზის ინდოეთში მოგზაურობის დროს, ლირიული სიმღერა, სენტიმენტალურიც არის, რომანტიკური ნამდვილად არის გეთახმები. მაგრამ ჩემს აზრით ის უფრო ფსიქოდელიურია, იმიტომ რომ ისინი მაშინ იქ მედიტაციას სწავლობდნენ, გურუებს ხდებოდნენ და ჟღერადობასაც თუ მოусმენ, აბსოლუტურად მედიტაცია შეიძლება ამ მუსიკის ქვეშ. რთული ემოცია რემონტისგან მეტი, რომანტიზმისგან განსხვავებით. ისწავლი შენ ამას. ახლა როგორც რომანტიკური სიმღერა ისე შეასრულე, არა როგორც ფსიქოდელიური. რაც შეეხება ტექსტს, ტექსტი ნამდვილად ასეთია. რატომ ვცვლით ჩვენ ნივთებს, ძველ ნივთებს ახალზე? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ კარგავთ ძველ ნივთებს, მათთან ერთად ჩვენ სამუდამოდ კარგავთ მოგონებებს. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, დაურეკეთ ამბიცს, რომ სამუდამოდ არ დავკარგოთ ამ პროექტიდან. დიდი მადლობა. არ შემიძლია რომ არ მოუწოდო იგივე ჩვენს მაყურებელს, თუ მოგეწონათ ოთოს როგორი ფსიქოდელიური და ლირიული, არა რომანტიკული სიმღერა დაურეკეთ, იმიტომ რომ ჟიური მხოლოდ აფასებს. გადაწყვეტილებას კი იღებთ სწორედ თქვენ. ჩვენო ტელემაყურებლებო, შეახსენე შენი ნომერი. 0 9 3 3 3 1. გავაცილოთ აპლოდისმენტებით ოთო ბერიშვილი.